26 მაისის ქუჩის 93 წილადი 13 ნომერში მრავალბინიანი კორპუსის მცხოვრებლები ბათუმის მერიას ინვესტორისთვის მშენებლობის სანებართვო დოკუმენტის ჩამორთმევას და ამხანაგობისთვის გადაცემას თხოვენ. მობინადრეების ხმით მშენებელს ბინის მშენებლობა 2013 წლის 28 დეკემბერს უნდა დაესრულებინა. დღეისთვის შეპეს რამშენის 10 სართულიან კორპუსში ფართ 66 ოჯახი ფლობს. კომპანიას ადგილზე საინფორმაციო დაფა განთავსებული არ აქვს. 2007 წლიდან მიმდინარეობს მშენებლობა, მაგრამ ჩერესეთი არ დასრულებულა. მოვითხოვთ, რომ ჩამოერთვას უფლებები ზრეზო მიქელაძეს, რომ ჩვენ ხალხმა დავასრულოთ მშენებლობა, ოღონდ მისი ვალების გარეშე რომ გადმოგცეს ეს უფლებები, რადგან ხალხი დაზარალებულები არიან, ქუჩაში აღმოჩნდნენ და ჩვენი სახსრებით გვინდა დავასრულოთ მთლიანად მშენებლობა. ორი წელია უკვე ბინა გაჩერებულია ჩემთვის, რაც მე ორი წელია მაგ თანხა ჩადებული, არ მომწ არც თანხა, არც ყველაფერი გადახდილი მაგ მთლიანი თანხა. ჩვენ მოგვცეს ჩაგვაბაროს მერიამ მაგის ვალების გარეშე აგი და ჩვენი სახსრები რასაც ვაკეთებ, იმაში მაინც ხელს თუ შეგვიშლის. ბინის საფასური მთლიანი დაფარული მაქვს უკვე 7 წელია და დღესდღეობითაც ვერ შევდივარ ბინაში. უკვე 8 წელია გაჩერებულია, ყავს ესე რომ ვთქვათ აფირისტი ინვესტორი, რომელმაც მშენებლობა დაიწყო, თითო ბინა გაასხვისა 5 პიროვნებაზე და ეს პიროვნებები ერთმანეთთან არია, შემდეგ გაასხვისა. პრობლემა ბათუმის მერიისთვის ცნობილია. უწყებაში აცხადებენ, რომ სამშენებლო ნორმების დარღვევისთვის შეპესე რამშენი რამდენჯერმე დაჯარიმდა. მერიის არქიტექტურის სამსახურში განმარტავენ, რომ ამხანაგობისთვის კორპუსის გადაცემა მხოლოდ იმ შემთხვევაში არის შესაძლებელი, თუ კი სამშენებლო მიწის ნაკვეთის ყველა მესაკუთრეს, ასევე სანებართო მოწმობის მფლობელის თანხმობა ექნება. მშენებლობის ნებართვის მოქმედების ზოდა უკვე ამოწურულია. ამხანაგობის წერილობა მომართეს ქალაქ ბათუმის მერიას და მოითხოვეს საპროექტო დოკუმენტაციის და მშენებლობის სანებართო მოწმობის გადაფორმება მათ სახელზე, რასაც მათ განემარტოთ, რომ ამისათვის აუცილებელია სამშენებლო მიწისნაკვეთის ყველა მესაკუთრის თანხმობა და აგრეთვე სანებართო მოწმობის მფლობელის თანხმობა. რაც შეეხება მოქალაქეთა უფლებების დაცვას, ხაზი მინდა გაუსვა იმ გარემოებას, რომ ეს არის წმინდა კეთილსამართლებელი ურთიერთობის საკითხი, ასეთ დროს საკითხს განიხილავს სასამართლო სამოქალაქო სამართალწარმოების წესით. შეპესე რამშენის წარმომადგენლების პოზიციის მოსმენა დღეს ჩვენთვის შეუძლებელი გახდა. კომპანიის შესახებ საკონტაქტო ინფორმაციას არც ბათუმის მერიაში ფლობენ. ინტერნეტში მოძიებული ინფორმაციის თანახმად, სამშენებლო კომპანია რამშენს სამშენებლო ნორმების და პირობების დარღვევის გამო რამდენიმე საჯარო უწყება და ფიზიკური პირი სასამართლოში უჩივის. ასევე ინტერნეტში მოპოვებული წყაროების მიხედვით ოფისი იმედაიშვილის ქუჩის 6 ნომერშია რეგისტრირებული. მათ ცნეს ადგილზე უთხეს, რომ კომპანიის ოფისი აქ არასდროს ყოფილა.